კი გოგოებო, ვიწყებთ გამარჯვებიდან. 1 2 3. G A M A R J V E B A. გამარჯვება, ბანი მაგარია. კარგი, კიდევ ერთხელ. 1 2 3. G A M A R J V E B A. გამარჯვება, ბანი მაგარია. დიანა ყველაფერს ძალიან მაგრად აკეთებს. ტიმური საერთოდ რაზე ფიქრობ? რა, უბრალოდ ვაფასებ ჩემ შეყვარებულს. კარგი, ისევ არ დაიწყოთ, შუაში ჩამსვით. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა, აუცილებლად გავიმარჯვებთ. ალექსა, შენი ჯერია. გოგოებო, ყოჩაღ, უფრო და უფრო ხშირად ვვარჯიშობთ და ყველაფერი უკეთესდება. დიახ, მწვრთნელოები ძლივს. ჩვენ შეჯიბრებისთვის ვემზადებით და გამარჯვება ჩვენი იქნება. ჩვენ ჩემპიონები გავხდებით. 100%-ით მასკოტ. ბიჭებო, აბა როგორი იყო დაკვირვება ჩვენს ვარჯიშზე? დიანა, ამ ვარჯიშის ყურების მერე გული მიცემს. ვა, ამის საქციელები უკვე მაგიშებს. ძმაო, მომისმინე, მგონი ალექსა მომწონს. ვა, რომეო მაგარია, მერე მეტი დეტალი მითხარი. გოგოებო, ჩემი ფავორიტები ხართ, ძალიან ვამაყობ. მადლობა მწვრთნელოები. შემდეგზე აუცილებლად გავიმარჯვებთ. დიახ, მადლობა ტიმურ, რომ ჩემი ვარჯიში მოგეწონა. ბიჭებო, თქვენთვის ახალი ამბავი გვაქვს. აფასებს როგორ არა, ტიმური იტყუება. შენ გაჩუმდი. როგორი ამბავია, კარგი თუ ცუდი? გოგოები მხოლოდ ჩირლიდერები და სპორტსმენები აღარ იქნებიან, მუსიკალური ბენდის გაკეთებაც უნდათ. ბიჭებო, მეოთხე წევრი გვჭირდება ჩვენი ბენდისთვის. თუ პრობლემა არ გაქვთ, მოდით და თქვენი ვოკალები გვაჩვენეთ. ხო, იქნებ რომელიმე თქვენგანი მოხვდეს ჩვენს ბენდში. სიმღერა შეგიძლიათ? მე ვიქნები. არა, მე ვიქნები. არა, ჯგუფში მე უნდა ვიყო. ნახავთ, მეოთხე წევრი მე გავხდები. კარგი, ვნახოთ. კარგი ბიჭებო, უმი კვერცხი დალიეთ. ერთ საათში დაიწყება მოსმენა და საუკეთესოს ავარჩევთ. ან გოგოს. კარგი გოგოებო, წავედით, უნდა მოვემზადოთ. არა და სიმღერა არ გამომდის. მე კარგად ვმღერი. მე რეპი გამომდის და აუცილებლად ამირჩევენ. რეპი არასდროს არ გამოგდიოდა, შენი რაღაც არ არის. სმაილ, შენი აზრით გადაწყვეტილებას ვინ იღებს? დიანა და დიანას შეყვარებული ვინ არის? მე. ამიტომ შენი შანსი ნულია. არა ბავშვო, გეშლება. ვინც კარგად მღერის ჯგუფშიც იმას მიიღებენ. ყროყინები ჯგუფში არ ჭირდებათ. რა, მართლა გგონია რომ ყროყინებ? ძალიან მაგარი ხმა მაქვს. კარგი ბიჭებო, გეყოფათ, დარბაზში ვართ, წავიდეთ. გოგოებო, რას აკეთებთ? რაიან, როდის მერე გაინტერესებს ჩვენ რას ვაკეთებთ? რატო ხართ ასეთი უხეშები? კარგი რაიან, გოგოების საუბრები გვაქვს. გოგოებო, რა შევკვეთეთ? ლიმონათი, ლატე? კაკაო. აი თქვენი კაკაო. მადლობა პიცა. ჟენია, მე მეჩვენება თუ რაიანი ჩვენთან მოდის? ჩვენთან არა, შენთან. შოკში ვარ, მეც. დიანამ სკოლის ჩატში გამოაგზავნა რაღაც მესიჯი, მოდი მოვუსმინოთ. ბავშვებო, გამარჯობა, ყველას მოგესალმებით. ვეძებთ მეოთხე წევრს ჩვენი მუსიკალური ბენდისთვის. მოდით და გვაჩვენეთ თქვენი ტალანტი. გელოდებით. ბლონდი! პიცა, მან ამდენი ხანი რას აკეთებ? უბრალოდ უთხარი, რომ ვეგანური სალათები აღარ გვაქვს და აღარც წიწა გაქვს. აი ეს დიანა ეძებს მეოთხე წევრს ბენდისთვის. გინდა თუ არა მე წავალ და ჩემს ვოკალებს ვაჩვენებ აუცილებლად, იმიტომ რომ შემიძლია. პიცა, რა დროს ვოკალებია? მიდი შეკვეთები მიიტანე. ამას იმიტომ ამბობ, რომ არ იცი როგორ ვმღერი. წარმომიდგენია უკვე მე და ბანი სცენაზე. აბა გოგოებო, რა სიმღერას შევასრულებთ? რაღაც კარგი და ხმამაღალი. არა, ჯული, რამე სიმფონია უნდა ვიმღეროთ. არა, ეგრე ვერ მოვიგებთ. კარგი გოგოებო, რამეს მოვიფიქრებთ. გოგოებო, რა ვიმღეროთ, რომ აუცილებლად გავიმარჯვოთ? მოდი დიანას სიმღერა ვიმღეროთ. არა, უკეთესი იდეა მაქვს. დიანას სიმღერის რემიქსი გავაკეთოთ და ამის შემდეგ აუცილებლად გავიმარჯვებთ. რას ფიქრობთ? ხო. გოგოებო, თქვენ ძალიან მოინდომეთ, დიანა არ მიგიღებთ, თქვენ ბაყაყები ხართ. ბაყაყების მიმართ ცუდად არის განწყობილი. არა, ცუდად არის განწყობილი, იმიტომ რომ არ იცის ჯერ როგორ მღერით, ხო ჟენია? სიმღერას რომ დავიწყებთ, ეგრევე შეეცვლება წარმოდგენა. ხო, მაშინ მეც წამოვალ და მეც ვაჩვენებ ჩემს ვოკალებს. გოგოებო, მე არ მინდა თეთრი ყვავი ვიყო, მეც წამოვალ. დედა, დღეს ალბათ დავაგვიანებ, მუსიკალურ ბენდში მინდა რომ მიმიხონ და კონკურსი ტარდება. წარმატება მისურვე. ჯანდაბა, ყველა მიდის, წამო ჩვენც წავიდეთ. აუ, არა, არ მეგვიღებენ. მომისმინე, იმის გამო კი არ განგვსჯიან ვინ ვართ ვოკალებით. გოგოებო, საკუთარ თავებს ხედავთ. ბანის ვერ დაეკონტაქტებით. და ჩვენ ბანისთან კარგად ვართ. ლეილა, წამო გავიქცეთ, რომ რიგში პირველები ვიყოთ. ხო, წამო. რა თქვეს, ვერ დაეკონტაქტებითო? ჩვენ ამას შევძლებთ. წამოსაპირ ფერაშორში წავიდეთ, გავხურდეთ. მაიკ, გამარჯობა, ვერ დაამთავრე შემოწმება? პატრიკის ნაშრომს ვამოწმებ და საერთოდ ვერაფერს ვერ ვხვდები რა უწერია. ეს რა არის? მაიკ, მინდა გთხოვო, რომ ბოლო გაკვეთილი გააუქმო. გავაუქმო? მაიკ, ხომ გესმის, ბანი მუსიკალურ ბენდს აყალიბებს, მეოთხე წევრი სჭირდებათ და მოსმენა იქნება. ამიტომაც იქნებ გააუქმო. ები, ახლა რა დროს მუსიკალური ბენდია? ისედაც ჩირლიდერობით არიან დაკავებულები და მაგის გამო ყველა გაკვეთილზე აგვიანებენ. მაიკ, შეძლებენ, მე მათი მჯერა. კარგი ხო, გაცდე მეხუთე გაკვეთილი, ყველაფერს ვიზამ შენ გამო. მაიკ, მადლობა, ნახავ, საუკეთესო ბენდი იქნება. მართლა. იმედი მაქვს, ები, იმედი მაქვს. მადლობა, მაიკ. რა ლამაზი ვარ. მერი, დავიღალე ყოველთვის ამის, ყოველ დღე ამის მოსმენით. დიანას მესიჯს არ მოусმინოთ? ხო, კარგი, მიდი ჩართე. ბავშვებო, გამარჯობა, ყველას მოგესალმებით. ვეძებთ მეოთხე წევრს ჩვენი მუსიკალური ბენდისთვის. მოდით და გვაჩვენეთ თქვენი ტალანტი. გელოდებით. მერი, ეს ჩვენი შანსია. რაზე ლაპარაკობ? გუშინ მოგვატყუეს, ვითომ სკოლიდან გვაგდებდნენ. ჩვენ არ მიგვიღებენ. არა, მერი, თუ კარგად ვიმღერებთ, აუცილებლად დაგვაბრუნებენ და ისევ ჩირლიდერები ვიქნებით. ნასტია, მართლა ეგრე გგონია? დარწმუნებული ვარ, მერი. ოი, ფრთხილად. ჩვენ გვისმენდი? მოგვისმინეთ ყველა, მე და მერი მივდივართ მოსმენაზე. ხო, და ბანის მუსიკალურ ბენდში ვიქნებით და ისევ ჩირლიდერები გავხდებით. წამო. რამე გაარკვიე? გიჟები არიან. კი, ყველაფერი გავიგე. დიანა ჯგუფის წევრს ეძებს თავისი ახალი მუსიკალური ბენდისთვის. ისე შენ უნდა წახვიდე. ძალიან მაგარი ხმა გაქვს. მე? ხო, შენ. ხო, ზალინა, შენი შანსია. წარმოიდგინე, სცენაზე ხარ, მიკროფონით დგახარ და მღერი. ისე მე არ წარმომიდგენია ზალინა მიკროფონით. ერთმანეთს საერთოდ არ უხვდებიან. მომისმინე, ჩემ დაზე ეგეთ რაღაცეებს ნუ იძახი. ზალინა, ყველაფერი გამოგივა. ბავშვებო, მართლა გჯერათ ჩემი? ეჭვიც არ მეპარება. ბაჯიები შენი ხმის გაგონებაზე შოკში ჩავარდებიან. კარგი, მაშინ უნდა გავხურდე. აბა გვაჩვენე შენი ხმა. არა, მისი ხმა შენი ყურებისთვის არ არის. გოგოებო, წარმოიდგინეთ რა მაგარი იქნება. ჩვენ 10 სპორტსმენები ვართ, ბანის ჩირლიდერები და ასევე მუსიკალური ბენდი გვექნება. მხოლოდ მეოთხე წევრი გვაკლია. იმედი მაქვს იღბლიანები ვიქნებით და ვიპოვით მეოთხე წევრს. რა თქმა უნდა ვიპოვით კნოპა, ძალიან ბევრი მსურველია და ვინმე გამოჩნდება. მე ვიქნები თქვენს მუსიკალურ ბენდში? უკვე ხარ მუსიკალურ ბენდში. კარგით ბავშვებო, ყურადღება, ჩუმად იყავით. თუ ვინმე პატარა ხმას მაინც გამოსცემს, გავარდებით და მონაწილეობას ვერ მიიღებთ. იმედი მაქვს, ყველამ კარგად გაიგო რაც ვთქვი. მეგობრებო, ჩუმად იყავით, ეს სერიოზული კონკურსია. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას ჩვენს მოსმენაზე. იმედი მაქვს, დღეს ერთ-ერთი თქვენგანი ჩვენი ბენდის მეოთხე წევრი გახდება. წარმატებები! პირველი რიგში არიან იანა და ლეილა. მიდით აბა ვირთხებო. იქნებ ჩვენს გუნდში ესენი არ გვჭირდება. ალექსა, პირად ურთიერთობებზე დაყრდნობით არ მივიღებთ გადაწყვეტილებას. მთავარია ვინ როგორ მღერის. ჩვენ ვიმღერებთ სიმღერას ახალი. Новые люди, новые взгляды. აა, ჩემი სიმღერა აარჩიეს. დარწმუნებული ვარ, ყველა შენ სიმღერას იმღერებს, რომ ავარჩიოთ. საშინლად მღერიან. Новая школа родным домом стала. Музыка играет моя. Все уже знают, что я пришла сюда, чтобы сиять. В школе есть новенькая. Музыка играет моя. Все уже знают, что я пришла сюда, чтобы сиять. В школе есть новенькая. მადლობა გოგოებო, თქვენი ხმები გავიგეთ. შემდეგი მონაწილეები არიან ბაყაყები. აბა, ბლონდი და ჟენია. ხო, ბანი, გაიგეთ ჩვენი ხმები. მე და ჟენია ვიმღერებთ და ესენი მოცეკვავეები არიან. ხო, უბრალოდ მოცეკვავეები. მართალია. კარგი, დავიწყოთ. რა სიმღერას იმღერებთ? ჩვენ ვიმღერებთ ლედი ბანის რემიქსს. Я леди жаба, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя, я леди жаба. ეს ნორმალურია? შენი სიმღერა აურიეს რა, ლედი ბაყაყი. კარგი, აცადე იმღერონ, გააგრძელეთ гогოებო. Ночи до утра тебя никто не приглашал. Тут Блонди, Женя и друзья. Запомни, милый, тебе пора. Я леди жаба, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. მადლობა გოგოებო, თქვენი ხმები გავიგეთ. კარგად მოიქეცით, მომეწონა იმპროვიზაცია. კარგი, შემდეგი არის სმაილი. იეს, კომპლიმენტი მივიღეთ. გამარჯობა სმაილ, რას იმღერებ? არ თქვა, სიმამაცე იყო? მოვუსმინოთ. დიანა, მე Hey Boy-ს ვიმღერებ. ხო გახსოვს შენ კლიპში რო ვიღებდი მონაწილეობას? Эй, бой, постой, я играю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. მგონი თავის შესარწმენად მოვიდა. მადლობა სმაილ, შემდეგი. შემდეგი არის ტიმური. რა? მადლობა. გამარჯობა, მეც Hey Boy-ს ვიმღერებ და სმაილზე უკეთესად გამომივა. კარგი ტიმურ, მესმის რომ 24 შვიდზე ჩემთან გინდა ყოფნა. შენი შეყვარებულის აყვანა ბენჩში ცოტა ცუდია. კნოპა, უბრალოდ მოვუსმინოთ. Пригласила меня на пати, вышла с дома в гуще халате, уложила волосы, хватит, твои подруги будто ты Барби. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. ტიმურ, ეს 6 იყო ჩემი ყურებისთვის, მადლობა. შემდეგი, ვინ არის შემდეგი? რომეო. საყვარელო, ეს უბრალოდ გახურება იყო. გამარჯობა, მეც Hey Boy-ს ვიმღერებ. მაგარია, ბიჭებს Hey Boy ძალიან მოეწონათ. დაიწყე. Эй, бой, постой, поиграю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. მადლობა რომეო, ძალიან კარგად მღერი. ვინ არის შემდეგი? რაიანი. მე ძალიან მაღალი ნოტების სიმღერა შემიძლია, უნდა ამიყვანოთ. გოგოებო, გამარჯობა, მე რაიანი ვარ და ახლა სიმღერას ვიმღერებ. Новые взгляды, новые тренды, старые сзади, новые лайки, новые смайлы. მგონი რაიანი კარგია. კნოპა, კიდევ ბევრი დაგვრჩა, ბევრი ადამიანი უნდა მოусმინოთ. Моя, все уже знают, что я пришел сюда, чтобы сиять. В школе есть новенькие, музыка играет моя. Все уже знают, что я пришел сюда, чтобы сиять. В школе есть новенькие. მადლობა რაიან, ძალიან კარგი იყო. შემდეგი, პიცა არის შემდეგი. გამარჯობა, მე ვიმღერებ სიმღერას სახელად თოჯინა. ვაიმე, აი ისმა ცივილი მონათი დამალევინა. კარგი, არა უშავს. შემდეგი ვინ არის? ფეხბურთელები. ფეხბურთელები. ჩვენ ვიმღერებთ Hey Boys. Пригласил меня на пати, вышла с дома в Гуччи халате, уложила волосы, хватит, все подруги будто бы Барби. Эй, бой, постой, поиграю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграю с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. მადლობა გოგოებო. შემდეგი ვინ არის კნოპა? ზალინა, ზალინა. ჩვენ კარგად ვიმღერეთ. მე ვარ ზალინა და ვიმღერებ დედა ვერ გაიგებს. ზალინა დაიწყე დედა ვერ გაიგებს. А мама, мама не узнает. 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 კარგი ზალინა, მადლობა, დედა ვერ გაიგებს, რომ მომღერალი არ გახდები. დიანა, რა, მთელი სიმღერა უნდა ემღერა. კარგი, შემდეგი. კარგი ლუზერები. ბიჭებო, როგორ ვიმღერებ? ჩვენ ლუზერები ვართ და ვიმღერებთ სიმღერას თოჯინა. კარგი, დაიწყეთ სიმღერა თოჯინა. დღეს არავის უმღერია. Музыку погромче, девичка нас ждет. Весь вечер засиделась, в зеркало все смотрела, не знала, что надеть мне. С этим макияжем я же вылетаю кукла. Весь вечер засиделась, в зеркало все смотрела, не знала, что надеть мне. Я же вылетаю кукла. Смотри, у меня же baby face, мои волосы блестят, как all space. Тебе не до меня, я здесь. На-на-на-на-на. Посмотри, у меня же baby face, мои волосы блестят, как all space. მადლობა, შემდეგი, ბიჭი ლუზერები. ჩვენი ჯერია. ბიჭებო, რას იმღერებთ? მოდით რაღაც ახალი. ჩვენ ვიმღერებთ სიმღერას სახელად ლედი ბაჯიები. Я леди Бани, что ты мне скажешь? На-на-на-на-на. Но уже поздно, я не твоя леди Бани, что ты мне скажешь? На-на-на-на-на. ღმერთო ჩემო. მადლობა ბიჭებო, შემდეგი. ნასტია და მერი. გამარჯობა ბანი, ჩვენ ვიმღერებთ Hey Boy. სკოლაში დაბრუნდნენ? ხო, მასწავლებელმა მაიკმა დაუძახა და უთხრა, გოგოებო, სად ხართ? და ძალიან გაუხარდათ, რომ გაიგეს, რომ სკოლიდან გაგდებულები არ იყვნენ და მიხვდნენ, რომ ტყუილი იყო. კარგი, დაიწყეთ გოგოებო. დავიწყებთ, მხარი დაგვიჭირეთ. Пригласил меня на пати, вышла с дома в Гуччи халате, уложила волосы, хватит, все подруги будто бы Барби. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. მერი ძალიან ლამაზია. კი, ლამაზები მართლა არიან, მაგრამ ნასტია ჩირლიდერი რო იყო, მაშინ ბევრად უფრო მომწონდა. მადლობა მერი და ნასტია. აბა გოგოებო, მიგვიღეთ? ჩვენ უკეთესად ვიმღერებთ ვიდრე სხვებმა. დამშვიდით, ეგეთი ადვილი არ არის. გოგოებო, არ იდარდოთ, მართლა კარგად ავირჩევთ მეოთხე წევრს. ხო, იმედი მაქვს ფრთხილად აირჩევთ და სწორ არჩევანს გააკეთებთ. კარგი, კნოპა, შემდეგი ვინ არის? აა, დამთავრდა. ყველას ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. მეოთხე წევრს ავირჩევთ თქვენგან. ხო, არ ვიცით ვინ იქნება ბიჭი, გოგო, მაგრამ მალე გავიგებთ. მეგობრებო, აბა თქვენ რას ფიქრობთ, ვინ უნდა იყოს ჩვენი ბენდის მეოთხე წევრი? დაგვიწერეთ კომენტარებში. კარგი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ და ავარჩიოთ. კარგად! Весь вечер засиделась в зеркало, все.